მოგესალმებით ძვირფას მაყურებლებო ეთერშია. Salte ჩვენ დღეს ქალბატონ თამარ კიკნაძესთან ბატონ ვახტანგ მაისაესთან ერთად ვისაუბრებთ რეგიონში განვითარებულ მოვლენებზე. Ჩვენ ამ სამი დღის წინ ბატონ ირაკლი გოგავასთან ერთად ვიყავით და მაშინ ახალი იყო დაწყებული და თქვით იქ რომ უნდა გავაგრძელოთ ამის მონიტორინგი ესე ვთქვა და ანალიზი და განსაკუთრებით ჩვენ გვაინტერესებს ის ეფექტები რომელიც შეიძლება მოახდინოს ამ საქართველოზე პრევენცია მოსალოდნელი უარყოფითი ზეგავლენით მეორე დღეს მე ბატონი ნიკოლოზ ჭედლიშვილი მყავდა და ვისაუბრეთ ეკონომიკურ საფრთხეებზე რომელიც ამან შეიძლება ჩვენ მოგვიტანოს დღეს კი ახლა სამი დღე გავიდა უკვე მეოთხე დღე გადის ამ კონფლიქტის ცხელ ფაზაში გადასვლიდან ომის დასაწყისიდან მოდით ასე ვთქვათ და როგორც პროგნოზირებდით ნუ არ ჩანს ისეთი გეოპოლიტიკური ძალის ინტერესი, რომელიც აი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იქნება მისთვის ამ კონფლიქტის გაჩერება, რომლისთვისაც. ახლა იყო ესეთი მოვლოდინი, რომ რუსეთი ჩაერეოდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ჩვენ ხედავთ, რომ ჯერჯერობით ასეთი რამ არ არის. Არ არის ამერიკის შეერთებული შტატების გარკვეული პოზიცია, ევროკავშირს აქ არათა ისეთი გავლენა არ აქვს, ბუნებრივია, რომ შეაჩეროს ეს მოვლენები, ზოგადად ხმელეთზე რაც ხდება ხვდებით, ხედავთ რა ძალებია ჩართული და ძირითადი აქტანტი ამ ვითარებაში გამოდის თურქეთი. რომელმაც თავისი პოზიცია დააფიქსირა სრულიად კვეთრად, გარკვევით, ნათლად მან თქვა, რომ უნდა აღდგეს, უნდა ყარაბახის საკითხი გადაწყდეს აზერბაიჯანის სასარგებლოდ და ის მზად არის დაუდგეს აზერბაიჯანს ბრძოლის ველზე გვერდით. აი ეს ვითარება და გადავალ პირველ სიტყვას ქალბატონ თამართან. როგორ ფიქრობთ, აი როგორ განვითარდება მოვლენები უახლოეს ერთი კვირის მანძილზე, არის თუ არა კონფლიქტის გაყინვის შესაძლებლობა? მოგესალმებით. ერთი შეხედვით ეს არის აზერბაიჯან-სომხეთის ომი, მაგრამ ეს არის ძალიან სერიოზული კონფლიქტი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მოთამაშე არის დაინტერესებული იმ ცვლილებებით, რომელიც შეიძლება ამ ომს მოყვეს. და ამიტომ შედეგის გათვლა საკმაოდ რთულია. ეხა რაც შეეხება თურქეთის მონაწილეობას ამ კონფლიქტში, მართლა ძალიან მკვეთრი განცხადებები კეთდება თურქეთის პრეზიდენტის მხრიდან და ის ამბობს, რომ ორი სახელმწიფო და ერთი ერია. Და მე ვთვლი, რომ ისიც დაინტერესებულია აი ამ კონფლიქტის განვითარებაში. ძალიან საყურადღებოა რუსეთის პოზიცია. ერთი შეხედვით თითქოს და რუსეთი, რადგანაც სომხეთი ოდეკაბეს წევრია, თუმცა კი რუსეთ-აზერბაიჯანს საკმაოდ კარგი ურთიერთობები აქვს, თითქოს და რუსეთს უნდა გამოეჩინა რაღაცა აქტიურობა იმ მხრივ, რომ დაერეგულირებინა ეს კონფლიქტი, როგორც მოხდა მაგალითად წინა ივლისში იყო, ხო, მგონი, წინა კონფლიქტი და საინტერესოა, რომ მაშინ ინიციატორი სომხეთი იყო და ეხლა აზერბაიჯანი, ხო? მაგრამ რუსეთიც მთელი რიგი რაღაცა პირობების გამო, ესე იგი, არ ჩქარობს, კი, რაღაცა მოწოდებები არის, მაგრამ არ ჩქარობს, რომ ეს კონფლიქტი რაღაცა მშვიდობიანი გზით დარეგულირდეს. Ну, განცხადებების დონეზე ეს ესეა, მაგრამ რაღაცა ქმედითი ღონისძიებები არ მეუღია. Ну, ამასაც თავისი მიზეზები აქვს. უპირველეს ყოვლისა ის გაღიზიანებულია, ვთქვათ, თურქეთის ესეთი აქტიურობით რეგიონში. უნდა გითხრათ, რომ მაგალითად სომხეთთან მიმართებაშიც და აი ეს ძალიან კარგად გამოიკვეთა ალიევის ინტერვიუს დროს, ხო, როდესაც 60 წუთს მან მიცა, სხვა შორს ძალიან ისეთი ფართო ვრცელი ინტერვიუ და ძალიან კარგად გამოვიდა ის და სწორი აქცენტები დაასვა თავის სასარგებლოდ, ხო? მან უარყო თურქეთის მონაწილეობა, თქვა, რომ ისინი მორალურ მხარდაჭერას უჭერენ.
და ფაშინიანს სულ სოროსის ემისარი უწოდა, ხო? რამდენიმეჯერ გაიმეორა, რომ რუსებისთვის ეს ძალიან მტკივნეული თემაა და ამიტომ რამდენიმეჯერ გაიმეორა, რომ ის არის სოროსის მიერ მოყვანილი ხელისუფლებაში ადამიანი, ხო? კი, ბატონო. რუსეთი ამ ბოლო დროს ცოტა არ იყოს ნაწყენია აი ამ სომხების მიერ გატარებული პოლიტიკით, იმიტომ რომ იქ მაგალითად რამდენიმე მაღალჩინოსანი პასუხისგებაში მისცეს, ხო? აი ამაზეც ხდებოდა უტრირება, რომ ქოჩარიანი, რომელიც არის ამ ყარაბახის შტოს წარმომადგენელი, აი ხო, ისიც ესე იგი ციხეში. ცარუკიანია თუ ცურუკიანი, ხო? ცარუკიანი ისიც პასუხისგებაშია, მაგრამ სხვათაშორის მან გააკეთა განცხადება, რომ ხელისუფლებას დაუდგება გვერდში ამ ომის დროს, ხო? ანუ ის ელიტა, რომელიც ასოცირდებოდა რუსეთთან, მაინდამაინც ესე იგი არ არის ამ ელიტის მიმართ კეთილგანწყობილი დღევანდელი პრემიერ-მინისტრი, ხო? და იქ მთელი რაღაცა, მთელი რიგი ქმედებები. ამიტომაც მე მგონი, რუსეთი არ ჩქარობს, რომ დაანახოს სომხეთს, რომ რუსეთის გარეშე და ეხა ყველამ კარგად იცის, რომ მათი სახელმწიფოებრივი არსებობის გარანტი არის რუსეთი, ხო? და აი ამ პირობებში, როდესაც ანტირუსულ პოლიტიკას ატარებს, კი ესე იგი შეფარულად განცხადებებით ეს არ ჩანს, მაგრამ რეალურად სომხეთში პროდასავლური პოლიტიკა ხორციელდება. აქ არის ამერიკის შეერთებული შტატების ყველაზე უფრო დიდი საელჩო და ფაქტობრივად კონტროლდება ძალიან სერიოზულად. ამიტომ აი ეს ODKB-ს წევრობა და მისი სტრატეგიული პარტნიორობა, მიუხედავად იმისა, რომ არის ეს გიუმრის ბაზა, ხო? ესე იგი ისე გამოკვეთილი აღარ არის. შესაბამისად რეაქციაც რუსეთის არის ესე იგი ძალიან ისეთი თავშეკავებული, მაგრამ ამასობაში მიმდინარეობს საომარი მოქმედებები, ორივე მხარიდან ძალიან ბევრი ადამიანი იღუპება და აი გულის შემძრელი იყო მაგალითად, როდესაც გუში ნაჩვენეს, დიქტორი აცხადებს ამ დაღუპული ახალგაზრდების გვარებს და თან ტირის, ხო? ანუ ეს მართლაც ტრაგედია ორნაბიჯზე ჩვენგან აგერ. კი ბატონო. და ჩვენთან მიმართებაში საკმაოდ დასაფიქრებელია. იმიტომ რომ ისმის აი გუშინ შახნაზაროვის განცხადება იმის შესახებ, რომ მიმინო აკას საგრძნის სოკალ და ითხოვს, რომ გაუხსნან ესე იგი ტვირთებისთვის სომხეთს გზა, ხო? ეს ძალიან სახიფათოა, იმიტომ რომ ჩვენ არ აღმოჩნდეთ ამ კონფლიქტში ჩათრეულები, ხო? ამიტომ საქართველოს ძალიან ისეთი ფრთხილი მოქმედებები სჭირდება. ეხა რაც შეეხება შედეგებს, ხო? იქ თქვათ ევროპის სახელმწიფოებს რა პოზიციები უჭირავთ, ხო? მაკრონს და თურქეთს გართულებული ურთიერთობები აქვთ. შესაბამისად თურქეთის ეს განცხადებები და მისი პარტნიორობა სულაც არ ეხატება გულზე, ამიტომ გარდა ამისა სომხეთში არის ძალიან სერიოზული საფრანგეთში არის ძალიან სერიოზული სომხური ლობი, ხო? რაც შეეხება გერმანიას, ის მკვეთრ ანტითურქულ და ანტიაზერბაიჯანულ ვერ გააკეთებს, იმდენად რამდენადაც სერიოზული დიასპორა არის თურქულენოვანი. ამერიკას რაც შეეხება, სხვა შემთხვევაში შეიძლება ამერიკა რაღაცა გარკვეულ უფრო აქტიურად ჩაბმულიყო, მაგრამ ამერიკელები დღეს თვითონ ამ არჩევნების რეჟიმში არიან, თავისი პრობლემებით არიან დაკავებული. იქ რა ესე იგი განაწილება აძალების, ძირითადად აი ნენსი პელოზი არის მაგალითად სომხური ლობის ხარდაჭერილი, ხო? უფრო დემოკრატები იხრებიან სომხების მხარდასაჭერად. თუმცა კი მაგალითად თურქებს და ერდოგანს და პრეზიდენტ ტრამპს აკავშირებს აი
სიძულვილი საერთო დემოკრატების მიმართ, ხო? Ამიტომ ვინ როგორ გადანაწილ, ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ლაპარაკია იმაზე, რომ სირიიდან და ლიბიიდან, ესე იგი, გადმოთხორცნილი არის ეს ბოევიკები, რომლებიც აზერბაიჯანის მხარეს იბრძვიან დღეს და ალბათ ცოტა ხანი უნდა დაველოდოთ, როგორ გამოიკვეთება ეს განწყობები და ვინ რა პოზიციას დაიჭერს, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში რუსეთს არ აწყობს ესკალაცია რეგიონში და სხვათა შორის ბევრი ესე იგი სახელმწიფო აცხადებს იმის შესახებ, რომ რუსეთია ის ქვეყანა, რომელსაც ძალუც რომ ეს დაპირისპირება და ეს ესკალაცია რაღაცნაირად შეაჩეროს. კი ბატონო, რუსეთს ახლა არის ჩვენთან არის მაინც ახლა ესეთი ინერცია, რომ ყველაფერი რაც ხდება რუსეთის მიერ კეთდება, არის. Კი, სხვათაშორის ელენე ეხა მოვდიოდი და რადიოში, რომ ელენე ხოშტარიამ თქვა, რომ ეს დაპირისპირებაო ყველას ძალიან რუსეთს აწყობს. ხო, ყველა ამას ამბობს, სამწუხაროდ ესეთი კლიშე ჩამოყალიბდა, რომელიც ხელს უშლის ადამიანებს დაინახონ რეალობა უფრო საღად და ნათლად, იმიტომ რომ რუსეთის გარდა არსებობს, რუსეთი არ არის მთავარი აქტანტი დღეს, ერთ-ერთი არის ნამდვილად მოქმედი, მაგრამ არ არის მთავარი აქტორი. რუსეთის გარდა არსებობს ევროპის სახელმწიფოები, არსებობს თურქეთი რეგიონში, არსებობს ირანი, რომლის როლს და პოზიციას რატომღაც ყველა ივიწყებს, არსებობს ჩინეთი, არანაირად შეერთებული შტატები და ასე შემდეგ. რუსეთი ერთ-ერთია, არა ერთადერთი. ახლა რუსეთს როგორ აწყობს? ის არის გასათვალისწინებელი, რომ ეს არეულობები და უსიამოვნება ხდება სწორედ რუსეთის საზღვარზე. რა თქმა უნდა. თანაც როგორ უნდა აწყობდეს ეს, როდესაც თურქეთი უკვე თავის თავს აქ წარმოაჩენს როგორც ცენტრალურ აქტანტს სამხრეთ კავკასიაში და რუსეთი აქამდე სამხრეთ კავკასიაში მონოპოლისტი იყო. ესეც ხო ნათლად ჩანს, როგორ უნდა აწყობდეს თავისი მონოპოლიის დათმობა ესეც სახელმწიფოს, როგორც არის რუსეთი, ხო? ამიტომ რაღაც გაუგებრობაა ეს ასეთი წარმოდგენები. აი მე ხო ვახტანგთან მინდა გადავიდე სიტყვას. აი ძალთა განლაგება კონკრეტულად სამხედრო მოქმედებებზე არის დამოკიდებული დიდწილად, როგორი პოლიტიკური პასიანსი დალაგდება შემდეგ. რაც არ უნდა პარადოქსი იყოს, საქმე მაინც ხდება, ბედი მაინც ხდება ბრძოლის ველზე. აი რა ხო ასეთი საინფორმაციო მომების ეპოქაში ვარ ჩვენ და უშუალოდ ასეთ გეოპოლიტიკური აქტანტებია ჩართული სხვა დონის, მაგრამ დიდწილად მაინც რა ვინ რა წარმატებას მიაღწევს ბრძოლის ველზე, ამაზეა დამოკიდებული ის შეთანხმება, რომელიც დაიდება. აი ეს ყოველთვის უნდა გქონდეს ხედულებაში, ჩვენთანაც არის ესეთი აზრი გაბატონებული, რა თქვიდა ჯარი. არის ესეთი პარადოქსი, ჩვენ ხომ უნდა გამოვიმუშაოთ ხოლმე ასეთი პარადოქსული აზრები ჩვენ სოციუმში და გამოვიმუშაოთ. აი თვითონ ახლა ძალთა განლაგებაზე რომ ვისაუბროთ, ძალების როგორი აძალები უპირისპირდებიან ერთმანეთს კონკრეტულად ბრძოლის ველზე დღეს და რა შანსებია? აი რამდენად აქვს აუშვა ჯერ ერთი როდის ველოდებით თვითონ უშუალოდ სომხეთის ჩართვას კონფლიქტში მთელი თავის შეიარაღებული ძალებით, იმიტომ რომ გასაგებია ყარაბაღი შეიარაღებული ძალები ვეღარ გაუძლებენ ამ დარტყმას და გასაგებია რომ სომხეთი უკვე უნდა ჩაერიოს და თუ ეს სომხეთ-აზერბაიჯანის სრულმასშტაბიანი ომის შემთხვევაში სხვა ძალების ჩარევის გარეშე რა რეალობა დაგვიდგება? კი ბატონო, დიდი მადლობა მიესალმებით ხოლმე თამარს, ბატონო სოსო მიესალმებით ჩვენ ტელემაყურებელს. ბატონო სოსო, ერთმანეს გავამახვილებდი ყურადღებას, რომ ერთი ნიუანსია, რომელიც ჩვენ ტელემაყურებელმა არ იცის. საქმე მაშია, რომ ის თეზა, რომ მარტო ეგეთეულად მთიანი ყარაბაღის თავდაცვის ძალები არიან ჩართულები, ეს არის მცდარი თეზა. რა თქმა უნდა, კონვენციურად ვამბობ. არა. ჩათვალეთ, რომ მთიანი ყარაბაღის ირგვლივ ოკუპირებულ ტერიტორიების მიმართულებით ახლა სომხეთის შეიარაღებული ძალების და აზერბაიჯანის შეიარაღებული ძალების ასე თუ ისე საკმაოდ ძირითადი ძალები არიან დაპირისპირებულები. რატო? იმიტომ რომ ჯერ კიდევ 2007 წელს სომხეთის თავდაცვის სამინისტრომ მიიღო სამხედრო დოქტრინა,
რომელიც ნუ პატარა მცირე რევიზია მოხდა 2019-ში, დიდი რამე და მე წარშეცულა, სადაც ამ დოქტრინის ესე იგი მეორე ნაწილი, მეორე თავში, რომელიც არის სამხედრო პოლიტიკის მიზნები და ამოცანები, იქ კაფიოთ არის დაფიქსირებული, რომ სამხრეთის რესპუბლიკის სამხედრო პოლიტიკის ძირითადი მიზანი არის მთიანი ყარაბახის და სომხეთის რესპუბლიკის ერთიანი თავდაცვითი სისტემის შექმნა და ოპერატიული გეგმების შემუშავება საერთო აგრესიის მოსაგერიებლად. ანუ ეს ნიშნავს იმას, სხვა შორის საინტერესოა, რომ იქ სამხედრო სისტემა როცა არის თავი, ის თავში არ არის გაშლილი, ანუ ეს არის დახურული. Ანუ იქ სომხეთის სამხედრო დოქტრინა შედგება დაახლოებით 4 თავისაგან და აქედან 3 თავი არის, ნუ ღია, ხოლო ეს ეს თავი, რომელსაც ეხება სომხეთის სამხედრო სისტემა არის დახურული, ანუ ის არ არის დაუშვათ იგივე ღია, ტრანსპარენტული და რატო არ არის გასაგებია, იმიტომ რომ აი ამ წლების განმავლობაში თუ 14 წელი და მოყოლებული დღემდე სომხეთმა მთლიანად მოახდინა მთიანი ყარაბახის და ოკუპირებული ტერიტორიების ინტეგრირება სამხედრო ტერიტორიული მოწყობის სისტემაში სომხეთის, ანუ ფაქტობრივად ეს არის ნაწილი სომხეთის მთლიანი სამხედრო მანქანის. მეც ასე გეტყვით, აი პრინციპში ის დანაკარგები, რომლებიც დღეს სომხებმა, სომხეთის შერეულ ძალებმა, ასე ვთქვათ, სომხეთს მოდის, არიან სწორედ წოვანდელებზე. ანუ წოვანდელებზე, რომლებიც სომხეთის რესპუბლიკიდან არიან გაწოლები და რომლებიც მსახურობდნენ მთიანი ყარაბახის და ოკუპირებული ტერიტორიების ფარგლებში. ანუ ეს ერთი, მეორე მომენტი, საინტერესო მომენტია, რომ როგორც კი საბრძოლო მოქმედებები დაიწყო ეგრევე, ასე ვთქვათ, მეტყოდი იმიდან ბულგარეთიდან თავდაცვის მინისტრი დავით ტონი ეგრევე ჩავიდა სტეპანაკერტში, ეს მეორე და ფაქტიურად სომხეთის რეგულარული შერეულ ძალების ნაწილები უშუალოდ პირდაპირ არიან აცუკ განთავსებული მთიანი ყარაბახსა და ოკუპირებული ტერიტორიების ტერიტორიებზე და არიან უშუალოდ ჩართული აზერბაიჯანის შერეულ ძალების წინააღმდეგ. ფაქტობრივად აზერბაიჯანის შერეულ ძალებმა, აზერბაიჯანის სამხედრო ხელმძღვანელობამ ეს ფაქტორი კარგად გაითვალისწინა და მე მინდა გითხრათ ერთი ნიუანსი, მე უბრალოდ სამხედრო სტრატეგიული ტიპის ანალიზს გავაკეთებ და შევესწრები, გავანალიზო გეოსტრატეგიული და გროსტრატეგიული ტიპის, ასე ვთქვათ, ანალიზი გავაკეთო. სომხეთ აზერბაიჯანმა გაითვალისწინა რა, ასე ვთქვათ, სასაზღვრო ბრძოლების, რომელიც უფრო არიერგარდული და ასე ვთქვათ, დაზურვითი ბრძოლების უფრო ტიპს წააგავდა. ეხლა ვინ დაიწყო ეს საბრძოლო მოქმედებები, ცალკე საუბრის თემაა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ნახეთ, ორივე, ასე ვთქვათ, მხარე იყენებს ახალ სამხედრო, მე ვიტყოდი, ტაქტიკურ ელემენტებს. აი მე გავშლი ამ ტექნოლოგიაში გამოიხატება. ჩერსეთიც, როცა ორივე მხარისთვის ეს სასაზღვრო ბრძოლები, რომელიც მიმდინარეობდა სწორედ მათი სასაზღვრო, ანუ ტაუზის რაიონის მიდამოებში, იყო ერთგვარი ძალების, ასე ვთქვათ, მობილიზაცია, ძალების დემონსტრირება და მოწინააღმდეგე სუსტი ადგილების დაფიქსირება. სხვადასხვა საერთოდ თუ მიაქციეთ ყურადღება, რომ სომხეთის შერეულ ძალებმა, ანუ ივლისის ბრძოლების დროს, რომელიც იყო კლასიკური გაგებით, ეს იყო ესე იგი დაბალი ინტენსივობის სამხედრო კონფლიქტი, რომელიც განსხვავდებოდა დაუშვათ აპრილის ომის დროს, ეს იყო შეზღუდული სამხედრო კონფლიქტი და ეს იყო დაბალი ინტენსივობის სამხედრო კონფლიქტი, რომელიც შემდგომში გადაიზარდა ჰიბრიდული ომის დონეზე. ანუ ჰიბრიდ ომში მასში ასე ვთქვათ, არის დაფიქსირებული დაუშვათ სამხედრო და ძალის დემონსტრირება, ნაუბრად იგივე ერთობლივი წვრთნების ჩატარება ნახიჩევანის ტერიტორიაზე და 4 აზერბაიჯანის რეგიონში, ან თურქეთ-აზერბაიჯანის, რომელიც პარალელურად ასევე დაიწყო რუსულ სამხედრო წვრთნების, ასე ვთქვათ, პარალელურად მიმდინარეობდა და ორივე მხარე ახორციელებდა, ასე ვთქვათ, მე ვიტყოდი, ძალების დემონსტრირებას, ორივე მხარე ახორციელებდა კიბერომს, საკმაოდ სერიოზული კიბერომი განხორციელდა მათ შორის. აი ხორციელდებოდა საინფორმაციო და პროპაგანდისტული საომარი მოქმედებები და შესაბამისად ესეც უკვე ეგარი გაგრძელება იყო იმ ივლისის კონფლიქტური სამხრეთ კონფლიქტური კონფლიქტზე, რომელიც დაიწყო პერიოდში, მაგრამ თავი რა იყო, ორივე მხარემ სომხებმა გამოიყენეს მაშინ დროპილოტები, დრონები. ანუ ნახეთ, წინა კონფლიქტში, ანუ სასაზღვრო კონფლიქტში, რომელიც მე პირობითად მოვიყვანდი დაახლოებით საუკავშირო ჩინეთის, ანუ დამასკის კონფლიქტის, ასე ვქოთ, მაგრამ მასშტაბები სულ სხვა, მაგრამ დაახლოებით ტიპოლოგია აბსოლუტურად იდენტურია, იდენტური იყო მათ შორის დაპირისპირებისა. თუ დაუშვათ, იქ იყენებდა სომხეთი თვითმფრინავებს, უპილოტო დრონებს და აზერბაიჯანი ასე თუ ისე მაინდამაინც არ იყენებდა. დღეს სიტუაცია შეიცვალა აზერბაიჯანის სასარგებლოდ. თუმცა რატო არ ეკერენ სომხეთი თავისი უპილოტო დრონებს და არადა ბუნებრივია მათ ეს დრონები გააჩნიათ,
Da, și da, omisat gașniat, mat, situația este cuat, romelic mat, cei din Rusati, dar are scris informații, mat, că e scuat, ca rogan, cei din Estronevi, Israel, din Estronevi, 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 din Somkhetis, samkhedro khemzvalovom, ahali operativuli, taktikuri, ase vkvat, khriki gamoiqena. Nakhet is elodeba mutsinamdegis suli, anu samkhedro dronebis edbarshat gamoqenebis potentsial gamoqenebis Azerbaijans. Anu rats sheila maksimalurad daiqiros hairi satsinamdegis, raket satsinamdegis sistemebis da ase radio salokatsio, radio dazvorvis sistemebis meshveobit am dronebis ganadgureba, maksimal ganadgureba. Rats khvatashuris az somkhetis kharem საკმაოდ წარმატებით განხორციელა წინა ბრძოლების შედეგად, იმიტომ რომ ფაქტიურად აზერბაიჯანის დაახლოებით დრონების 60%-ican განადგურებული სომხეთის შერეგულ ძალებს მიერ და სწორედ მერე სხვა თურქეთმა აი ამ წნების პერიოდში ფაქტობრივად ამოუსვეს მე ვიტყოდი ხრელი დღეს ბაირაქტარი ერთ ბაიგარ 2 და როგორც ბაიგარ 3 ტიპის ასე ვქოთ ისა რა ქვია დრონების გამოყენება იხოვება ინტენსიურად ესე მეგა აზერბაიჯანი ფაქტიურად Israelis este drone bise amuzura da este turcul drone bise iată iată da da ma am somcetii ca ceva sunt daici jos da este turcul drone bise raudul am meti cam mogul este ma am tot ce să am bise tot să muhtin promptis ca tot nasul asta imagine somcetii au gădaulen maso privat de greșit de boli drone bise camu că nevas ori momente arse bose an drone bise momente șeile va camu ikeno individualuri anu șeile va hibridule șeile va camu ikeno greșit de boli putcresemuri anu putcresemuri scas ის სკასის სხვა კუთხით, როდესაც შეიძლება დაუშვათ მასობრივად რამდენიმე დაუშვათ იგივე ათეულ დრონს ერთდროულად იყენებ და შესაძლოა აყენებ მოწინააღმდეგეს მასობრივად დარტყმას. ანუ აზერბაიჯანი დღეს იყენებს მხოლოდ ერთ დაუშვათ ერთ ჯეროვან და დაუშვათ კომბინირებულ და თქვა კომბინირებულ ტიპის იმას, მაგრამ არ იყენებს დაუშვათ სკის ასე ვქოთ მე ვიტყოდი ასე ვქოთ მეთოდს. Თუმცა ეს იმას მიუთითებს რომ აზერბაიჯანს არ გააჩნია იმდენად მე ვიტყოდი დრონების ის რაოდენობა რომ დაუშვათ გამოიყენოს ეს მესამე მეთოდი. Ანუ სომხები ამ შემთხვევაში არიან გაჩმებულები, სომხები არ იყენებენ თავის გაჩმებულები, როგორც ჩანს მათ სტრატეგიულ იმას აკეთებენ, როგორც მე ვიტყოდი მასკირებას ესე ვქოთ და შესაბამისად როგორც ჩანს მაგ დრონებს მე გამოიყენებენ უკვე მოგვიანებით, ანუ ჯერ ისინი ახორციელებენ აქტიურ თავდაცვით ტიპის საბრძოლო მოქმედებას სომხეთის შერეულ ძალები. გასაგებიც არის, იმიტომ რომ მეორე მხრივ აიყოთ აზერბაიჯანმა მოახერხა ის რომ სტრატეგიული ოპერატიული ინიციატივა გადავიდა აზერბაიჯანის მხარეზე. Მათ სტრატეგიული ინიციატივას კი ჩაიგდეს ხელში დაახლოებით პირველი ორი დღის განმავლობაში. ეხლა უკვე ოპერატიულ ინიციატივას საუბარი, ანუ ტემპი ასე ვქოთ შეტევების ასე თუ ისე არის დაგდებული მიუხედავად იმისა რომ აზერბაიჯანში არის გამოცხადებული სრული სამხედრო ცენზი, ესა ცენზურა ფაქტიურად ასე სამხედროში ძალიან რთულია. აი ამ ფსიქოლოგიური, მეუბნებიათ ფსიქოლოგიური რომ რთულია მოწერილი შერეგული ძალების წინააღმდეგ. ყველას გონია რომ ფსიქოლოგიური ომი და სამხედრო ერთეგვი ცნება, ნუ ეს უკაცრავად. ფსიქოლოგიური ომი მეუბნებიათ შერეგული ძალების მოწერილი სამხედრო პოტენციალის მისი ასე ვქოთ დეგრადაციისათვის, მისი ასე ვქოთ დეინფორმაციისა და დემორალიზაციის. აი, აბსოლუტურად, უმო სამხედრო ძალაზეა საუბარი, რაც ახლა მიმდინარეობს სომხეთს და აზერბაიჯანს შორის, მაგრამ აი ამ ბრძოლების გარკვეული შეიძლება გამოვიტანოთ გარკვეული დასკვნა მეტნაკლებად, თუნდაც ერკვება სამხედრო პოლიტიკის სტრატეგიაში, შეიძლება გამოდასკვნა, რომ ფაქტობრივად დღეს ფაქტიურად უკვე თანათორმე სომხეთმა შეძლოა აღედგინა გარკვეული, თუმცა ოპერატიული ინიციატივა არის აზერბაიჯანის შერეულ ძალების ხელში. აზერბაიჯანმა შეძლო საკმაოდ ძლიერი სამხედრო დამტყმელი მუშტის შექმნა, ანუ ფაქტიურად როგორც ჩანს ერთ თვეში აზერბაიჯანმა შექმნა დამტყმელი საარმიო დაჯგუფება, რომელიც დაეფუძნა სამი საარმიო კორპუსის ასე ვქოთ ერგვარი ნაწილების ასე ვქოთ გაერთიანებით. სავარაუდოდ დამტყმელი დაჯგუფების რაოდენობა არის 52.000 ადამიანი. შექმნა მან საკმაოდ ძლიერი ასე ვქოთ მოტო მექანიზირებული ასე ვქოთ მუშტი. დაახლოებით სადაც შევიდა დაახლოებით 250-მდე ტანკი, შეიძლება 300-მდე ჯავშენ მანქანა, ასევე ყველა სახის ასე ვქოთ ესე იგი ზალკური ცეცხლის რეაქტიული სისტემები, ანუ ყველა მთლიანად არის გამოყენებული 80%-ზე გამოყენებული აზერბაიჯანის აი ეს ზალკური სისტემების სისტემები.
Azerbaijani ასევე იყენებს maximalul იყენებს უპილოტო თუნდაც დრონების პოტენციალს. Მართალია მას ავიაციის კუთხით ასე ვთქვათ, არ იყენებს ავიაციას ინახავს სტრატეგიულ რეზერვისათვის, ესე რომ ელაპარაკოთ, მათ შორის იგი საშტურმო და ასე ვთქვათ, მითუმეტეს მრავალჯერადი ფუნქციონირების თვითმფრინავებს, თითქოს მიგებზია საუბარი და სუების ტიპებზია საუბარი, როგორც ჩანს სტრატეგიული რეზერვი აზერბაიჯანისათვის და შესაბამისად იგივე თუნდაც Da, kide vet moment. Azerbaijanis ძირითადი აი საარმიო დაჯგუფების ასე ვქოთ ო გეოსტრატეგიული მიზნები შეადგენდა სამ ძირითად ამოცანას. პირველი ეს იყო ფლანგური ასე ვქოთ გამჭოლი ასე ვქოთ შეტევების განხორციელება ძირითად ოკუპირებული ტერიტორიის მართულებით, სამი აგდამის მართულებით და სამხრეთი ფიზულისა და ჯალაბადის მიმართულებით ეს მომენტი და შემდგომში მეორე ხარისხოვანი Dartmouth-ul უკვე მთიანი ყარაბახის მართულებით, ძირითადად მთიანი სიმაღლეების, თვითონ დაკავებით სტრატეგიული სიმაღლეებზე. Სამხრეთ ეს უფრო იყო, ასე ვთქვათ, მე ვიტყოდი, სატყუარა, ანუ მე ვიტყოდი ატლეკაევში, ანუ თვალ, ასე ვთქვათ, მაქცოვის, ასე ვთქვათ, ოპერაციები, რათა ყურადღების ცენტრი გადაეტანა დაუშვათ და ვერ გაეგო მოწერამდე ეს რომელი დარტყმა შეადგენა გრავიტაციის ცენტრს, რათა გრავიტაცია შეადგენა სწორედ აი ორი სამხრეთ და ჩრდილოეთის მიმართულება ოკუპირებული ტერიტორიები და ეს იმის საფუძვლად იძლევა რომ აზერბაიჯანის სამხრეთო სტრატეგიული ხელმძღვანელობის მთავარი ამოცანა რომ მათ ფაქტიურად მოახდინონ ოკუპირებული ტერიტორიების ხუთი ტერიტორიების დაკავება რომელიც ემიჯნება მთიან ყარაბაღს აზერბაიჯანის მხრიდან აბსოლუტურად აზერბაიჯანის მხრიდან და იმ ორი დანარჩენი აი ეს ჯერჯერობით ამაგაზე არ არის საუბარი ასევე ის მომენტი რომ ილხამ არიამა გამოაცხადა ნაწილობრივი მობილიზაცია იმას მიუთითებს რომ როგორც ჩანს აზერბაიჯანს გაუშვა კიდე მესამე ეს ყვა დამატებითი სამსრულიერი დამატებითი გროსტრატეგიული ამოცანა ანუ სამხრეთო ოპერატიული ამოცანა რომ ეს არის ელემენტარულად მთიან ყარაბახის ში შეჭრა და პლაზდარმის დაკავება პლაზდარმთან ის გამაგრება ეს მოიცავდა თუ ალიევის მიერ ნაწილობრივი მობილიზაციის გამოცხადება თორსა მან ფაქტიურად ასე ვქოთ მოიხმო ასე ვქოთ რეზერვისტთა ნაწილი ან მომზადებული ნაწილი პირველი ხარისხის ნაწილი სომხეთმა ფაქტიურად სამივე ხარისხის რეზერვისტების მობილიზაცია გააკეთა ანუ სრულ მობილიზაცია გააკეთა ტოტალურად ჯერ არის საუბარი ანუ ღია მობილიზაციას გამოაცხადა იმის გამო რომ ფაქტიურად აზერბაიჯანმა დაიწყო უცებ წამოიწყო სტრატეგიული საოპერაციო გეგმა ოპერატიული გეგმა და მოახდინა საკმაოდ წარმატებით სომხეთის შეიარაღებული ძალების ბლოკირება და მათი გარკვეულწილად პირველ ეტაპზე საკმაოდ მაღალი ტემპი განახორციელა შეტევების საკმაოდ სიღრმის შეჭრის დონე შეადგენდა 30-50 კილომეტრს პრინციპში ნაწილობრივ აზერბაიჯანმა ეს მიაღწია სამხრეთ მიმართულებით ჩრდილოეთიდან განსხვავებით ანუ იქ ჩრდილოეთის მიმართულებით უფრო სწორად ისინი ჩაერთონ მე ვიტყოდი პოზიციურ, ასე ვქოთ, ესე ვქოთ, ბრძოლების მასში, მაგრამ სამხრეთში მათ შეძლეთ აი ამ სიღრმის, ასე ვქოთ, განხორციელება. დიახ, გავიდნენ უკვე, დაუშვათ უკვე თვარსები ბრძოლე მიდიოდა უკვე დაუშვათ იგივე ფიზულისა და მიცხოთ მიდამოებში და კიდე შენობებში. ვისადგომებთან მიდიოდა უკვე დაუშვათ ეს ტერიტორიები, მათ უკვე დაიკავეს საკმაოდ სერიოზული ტერიტორიები, მაგრამ აი მთიანი ყარაბახსა და ჩრდილოეთ მართულებით მათ ვერ შეძლეს დაუშვათ როგორ გურცნევათ ხო? ჯერჯერობით არ მაგათ, თუმცა ინტენსიფიკაცია მეტი საკმაოდ სერიოზული. ეხლა ამას კიდე იმას ემატება რომ დაახლოებით იქ როგორც უკვე დასტურდება, ну ალბათ მაღალი ალბათობა ეს რომ იქ მონაწილეობენ სირიის, ასე ვთქვათ, დაქირავებული მებრძოლები, სირიის დაქირავებული მებრძოლები, ისე საუბარია სირიის ეროვნული არმიის, ასე ვთქვათ, მებრძოლები და თურქმანული ტომების შენაერთ, ასე ვთქვათ, მებრძოლების პროქსები. ხო. ანუ აქ რაღაცი გამოთქვა, აქ უკვე ეს არ არის მარტო დაუშვა სიტყვა, ასე ვთქვათ, უკვე რუსეთის ხარემაც უკვე გამოწვა შეშფოთება. მეორედი ეს უკვე ბრიტანულ პრესამაც დააფიქსირა, Guardian-მა და იგივე თუნდაც Reuters-მა, აი Telegram-მა, Telegram-შიც უკვე არის კონკრეტული, ასე ვქოთ, აი მე შემიძლია განახოთ სურათიც კი არსებობს. ერთი, ასე ვქოთ, აი მებრძოლის, რომელიც დაიღუპა და აი ეს სურათი, აი ამ პიროვნების, რომელიც ასე ვქოთ, აი ეს Telegram-ი აუცილებს სამი იმას აქვია, სირიელი და უშოთ მებრძოლის, ასე ვქოთ, ის არ აქვია. გვარის სახელიც დაფიქსირებული, სურათიც არ დაფიქსირებული, სხვა და შორის. და მეორე მხრივ ახლა ალბათ მაღალი ალბათობა რომ შეიძლება სომხეთის ხარეზეც მებრძოლებენ დაქირავებული მებრძოლები საუბარია ძირითადად
Albat savarodot aris saubari Erakli Kurtebis, să cuvat mebzolebis sahit, anu eset zainteresu faktia. Sulemanidan, amito eset sarikhtema maudodneli moulena. Da, ubralot, în momentul în care s-a întâmplat, ratul Marisrom, da, ușat somcheti, taustic AEPS, da, ușat stadicul de reușit, mai tău, da, ușat upadot, nu e bine, am atacat, da, ușat sabzolo aviația. S-a întâmplat în care s-a întâmplat, somcheti, samhedro, hemtganoloba, ce e ciurobit, ver, gaugeta, prognozireba, turcheti, samhedro, șerea, odzalebit, da, ușat rota adgils. Anu Turcetii rodișii le bate ceaiba samzul nu cânăbește. Anu își înălțe bine. Turcetii se reprezintă bine. Chartuis. Asta e cu atât. Albatovasta, cel cum și își ne apărea mereu promitat. Eu tot să te gurizeze bine. Chartum. Turmat care găsește. Cu atât te gurizeze bine. Pacturat. Echla. Somcătis că dam. Irueli. Saierto. Sarmio. Asta e cu atât. Irueli. Sarmio. Armia. Da. Am cu atât. Somcătis că gândare. Irueli. Sarmio. Irueli. Ucasau. Erti. Saierto. Pirueli armiis, ce ne ertebi dolobi, da, meore armia romelii cucuari, ce am ocalebule, ce am ocalebule, ce am ocalebule, bis procesia, isini generalian gamo coaneli. Rugurcean, sine odemie, turkebis, ceartua, sam sam zonul cadebeș. Akina gaundinare, rusebis poziția, am șant cuași are, s-a cumot s-a intereso, ai bolo moment și s-a intereso, rusema și s-a vazis, moscovis platforma, bolo pare că s-a numit blat, mi-a gândit hatrom. Gaharima, ce am prezentat, 6 avaza este platforma, nu mi-a gândit platforma, Gaharima, Storet, Academia Vucrebi, Sarman Gelnebi, Safuza, Squad, Sarman Gelnebi, Squad, Iulishi, Teseuši, pentru că ești monacele ovid. Badon Soso, ce am prezentat, Sarman Ginet, concret ulice, Ian Evis Pachete, omul ce am gândit, Patom Gheorghe Gaharie, Saad, Iko Dabxebul, Tfilis, am copilul, Moda Parakeba, ta platforma, Iko Dabxebul, Ramlenim, sunt nișulon, recomandarea, omul ce am șesul, Buliko, dar eu gurcesc cu ea, Patom Gheorghe Gaharie, am platforma, Stajet, Conta, Eha 6 Tavaza, Agnișnuli, Inția, Jobs Gion, iar asta este, în principiu, ta debit moment ea. În Beori, asta cu Ramdenim, Alea de Cosmă, că am avut care este scepticul, ați șehe de sam inițiativ, sunt am scepticul, Aru Kurep, ta pe Irikit, și Emilia Tukarum, și Ereva Iugos, Erguari, asta cu at Marcuji, Gadam Cerni Marcuji, tundat Pașinien și Atuista Karkoza, Aliev și Atuis, Emitoro, Isitra, Aliev, Aliham Aliev, Axe Timomet, Anu, Anu, Sankar politicul, Hemzul Manomis Atuis, Anu, Am, Sanu, Dajupe, Stavar, Amon, Sanu, Eco, Blitzkrigis, Anu, Omis, asta cu at Parglev, Stadegis, Parglev și Sankar Stadegis, Parglev și, Monctarico, Am Huti, teritoriile bis, eu cum teritoriile sunt gata uși pleba, da ușa tisi asta mă gătește, tia care o gătește. Tu ki es amuțana versiunea sulda, nu da așa vă vedeți, să ki de operativuli așa cuat operativuli vada, anu operativuli gata să vada, rugurari, sam tate cu operații sau, abat tot ar tuli amana, sau de ertu cuira nu mai înțeleg, ertu cuira mai înțeleg neba, tu ertu cuira și es misia arșe sulda. Da, este gătina, gătia nu rebuli zolle bici, mai este gătăvida. Mașii se amate, este cu alii o să sucrin să realur săptămâș. Mașii alii o să mă uite să sucre. Hia, mobilizării se gămuți cadeba, șeleba, sabzul am ucrat, gătăi n-aș putea ușor duce. Azerbaijan, somcătis teritoriile bici, parcle bici. Echla, mi-am din nereus, tăsici curat, mi-am din nereus, localuri omi. Anu geostrategiuli, analizis cu tăi, gămuți nere, samcero, politicul, anu gămuți, sări localuri omi. Anu răsici gămuți cadeba. Ruiesat. Urie, cum am șerea cu țările, bicele mele, șerți cu duli, magrab, sau intensivuri cu tchit, samhedro, potențial, anume ghidhai, tanu, sadrași, da, ușat, Azerbaidjan, ca mai ucraina, ca arcuța, soțhali zaris, erguari, concentrele bulia, se poate mai ucraina, și nerete, da, plus zalburi, se scris, sadrul, sisteme bis, tel, sul maștabiani potențiali, mai am dancenii, elemen, șerți cu duli au denovit, asevia, sunt cu un care, ეს შეზღუდული შეტაკებები ხორციელდება ლოკალური თან შეზღუდული არეალის ფორმატში, ჯერჯერობით არის საუბარი ოკუპირებული ტერიტორიების ფარგლებში საუბარი, სომხები აწარმოებენ აქტიურ თავდაცვით ბრძოლებს, აზერბაიჯანელები ახორციელებენ აქტიურ შემტევითი ტიპის ასე ვქოთ ბრძოლის სერიას, რომლის მთავარია რომ ამ ხუთივე ტერიტორია გათავისუფლდეს ამ საომარი ფონდების შედეგად, თუ კი ეს არ შესულდა, მაშინ შეთამაშოთ ორივე უკვე შეთამამისად. Asta cu ce leba inițiere, gata, uite, sunt chemis care este, da, ce se va mișca, sunt chemis cu mungebie, ne-a gândit, cu e meure etapze, sau nu când aveți cam porțiile. Aia e ca să
Nu avem gata, când a calculat un tamar, când a devenit lacleisă situația. Se găsește avem gata, este ca să gebia, este vitare bari, iar neoperativul e politicul, samhedru vitare, samhedru politicul e vitare bari, dar când se cuțește zolizul de rachte pe magram. Acum avem gata, s-a interesat momente, bine, te ce nu gol bine, acum ca să gebia, rom, azerbaijanians, ce udare blat, didi, biugeti, conda samhedru, da, misc, Haresi, asevi ibzuian misi Turketis proxebi, gergerobi, asevi turkii instructorebi, anu magal abatobicele, anu ratmanu, da, clamazel la parakia. Azerbaijan asevi act, talian mungebian poziția, mumarage bistual sa zresitat, anu marage bishev se bistual sa zrat, unișnolovanesi, hom, čaris uzrunul cu pistual sa zres, Azerbaijan sa ranair problema arab. Am hrivahla, somhet, uzarmazari probleme biac. Uzarmazari probleme biac. Ii spăcti urat verde bulof cei era de bas Rusetii dan. Anu te. Sacmele tu. Sainte s-o informație că orice de aflat am de nemecte sugar. Mecte ce am ajuns este metamă căci mitche salut si Sainte dan arit. Mana mitche sau Rusul Ruset samcădro Sainte pește meșit. Am o idee rom. Abat Rusetii motos cartun care samcădro tranzitit cam forțele bas. Simt oro Iran m-am uactina. Asta va trebui blocat. Adică, ce leba, sacatul ăsta, care este Moscovon, anul Sankhot Andrei, sunt fiți marturi. Este țara Gamurat Scholi. Ahla, cum te gândeai, ăla, ăsta, am zis, ai smit de dame, cu anul. Imșem, treva și ehla. Rusetii, ca să gebe, ruse, nu, pașinianis, revoluție, în scoata și eu, să amăză, cum da sau bari, rom, pașinianis, Moslohele, suleba și anul, Sorosis. Sorosul mi-a dat finanțele, perioada revoluției, ce a fost revoluția, sunt hei specifici, im specifici, catolici, limitrumi care rusuri s-au hedrat bazada, cansa cu trebuli, tutietuve, biecul de cabes, catolici, rusuri, sunt hei, mai multa, mai nici este revoluția. Sunt hei, ce e cu zalien, are sub prostor, anti-rusul propaganda, mi-am din areu, la ce e rugat cu de la ISET, scoate așa, asta, a dat că nu l-a reagire pe rusul. Sunt hei, de asta, mai și acum, California, Chatara, Didi, manifestație, meeting, Azerbaijan, s-a consultat, țin, bravo, la Tasiani. S-a respectat, bine, ic, ca ucrainul Droșevis. E bătut, mai e Ano, ani se tvitare vas čao, čao, gde stai, gde stau, jese tkot. Aj, paši nijanisim, nam reku ja. Heli su plebam. Rom paktivac, tau iz ziri, tad mokav šire epsac. Ki, učirt matu su mhari dađera. Da, Iran iz pozicijac. Iran iz pozicija. Da sa interesu, Iran ma oblokire baga moca, da. Im to Iran i da, hla, sorosuli, heli, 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 Ano, Turket, tis, și da mobilizația, ați mohta să zugăduie brivi azris, vina idan, Turketi, Turkuli să zugăduie ba, cu etrat ca în scobili ari, sorosis, aia am globaliste pe sine, sorosis, lasat svoi zahit, imi se ina avlic, ho. Igiu e poziția și acum ăștia ruset. Anu, tweet izolația, mohta să ne-am duile și am politicuri, gada trăiele bișede, gada es alian, nici ne luăm în ramari, stai ce ne uahle sarsulit, gavir senut. Da, ca au luat paralele. Ehla, aliam, ca e ultima sminte, și eu ehu, ca e tot. Imas rom, ehla, Bartoșah Nazarov, iscant ha de pe huari, cu telerigi, blogere, bice, se ghi, mă uco de ben. Nu, canț hobari, ehla. Canț hobari, ehla, nu, asta e bine, rot, șveni, mezobeli, sunt heti, ah, mușta, existențial, nu s-au tristit, naș. Anu, Am mizez de bisgamă, romul e ce am utopit. Romul muhtar e cu revoluția, dar ușor, dar spune bulior, ai procese, iar gal mitar de buda, se închid neulat, imitor rom, a ver, nu, mașini nu se tișa cu luba, e cne buda. Faptul e, pari mă ixnes, tuiton, a se utcot, romul s-a sam de nihani, ce e pare budrne, hom, a e se utcot. Tuiton robul e hlat, som mehma halhma gea, nici mu ahuie, tau se revoluția, sruliad, nu, ca E braval vectoria nu văd asta și unde. Cum? Anu, faptul că sunt heti, dar ce nu le sunt heti și nașe, de gaz genocid este aftă ise. E să așezi la ce n-ar băta cu hebdes, mi-o hebdes, va ta hla imisa, a gândit un bebe cu a chimit, va hla adamiene, bi, este eri. Faptul că a muștat, am politicis, ședegat, igiu e zustat, iscan mi-o urda, rați, o, Irolim Sopliu, mis, Dros,
როდესაც ესე იგი წააქეზეს მურიაო და შეაჯამეს გელსაო. აი ხო გახსოვთ? ეგ ვითარება აღმოჩნდა, როცა აი ამ რუსულმა მონარქიამ თავის დროზე მერე იმან რა ქვია, ამერიკელებმა, ინგლისელებმა ფაქტურად გამოიყენეს ეს რესურსი, როგორც თვა თურქეთის ძინავდა შეატოვეს ხალხი გამძვინვარებულ, ანუ თურქეთმა აღიქვა ეს როგორც ღალატი თურქულმა სახელმწიფომ და მოხდა ის რაც უბედურება რაც მოხდა, ხო, მაშინ. ახლაც იგივე რაღაც მსგავსი ის იკვეთება, ხო, ფაქტიურად. აი მსგავსი იკვეთება და ამ ვითარებაში ახლა გასაგებია, რომ საქართველოს აქვს ძალიან ისეთი როლი, ფაქტიურად ჩვენ ჩავკეტეთ ჩვენი სივრცე სამხედრო თვითებისთვის. ერთის მხრივ ახლა რო არ ჩაგვეკეტა, ჩვენ თვითონ აღმოჩნდებოდით მსგავს ვითარებაში, არა და ახლა ჩატრეულები. ხო, ჩატრეულები და რას თხოვენ ახლა ესენი გთხოვენ, რომ ჩვენ გავძიროთ თავი, ხო, მას ასე ესეთი სულისკვეთება იგრძნობა შახნაზაროვის გამონათქვამ, მიმინო თურმე არ ყოფილა სოკოლი, ან ეს არა, მიმინო აკაზოვეს ეს სოკოლი. ჩვენ მოაზრდებენ, რატო არ წირავთ ჩვენ თავს? მათი პოლიტიკური ამბიციების გამო. კაცობაც, საერთოდ მომენტად ჩაკეტილია ეს თურქები. არა, სამხედრო თურქებისთვის. არა, სამხედრო თურქები ახლა უკაცრავად, სამხედრო თურქები სხვა თემაზე სხვა ერთად. სამხედრო თურქებია საუბარი, კი. სამხედრო თურქებია საუბარი, მამაზე, აბარაზეა და ამაზე ვისაუბროთ ახლა, რა უნდა გაგვეკეთებინა ჩვენ აი ამ ადამიანების მოსაზრებით, აი გაგვეკეთონ რას თხოვენ. ჯერ ესეთი არავითარ შემთხვევაში, აი ეს იქნება რეგიონისთვის დამღუპელი. Თუ ამ კონფლიქტმა რა გააფართოვა თავისი არეალი და სხვათაშორის წინა კონფლიქტის დროს კეთდებოდა ძალიან საგანგაშო განცხადებები. ჩვენ კარგად ვიცით, რომ სომხეთის ტერიტორიაზე ფუნქციონირებს ატომური ელექტროსადგური, ხოლო აზერბაიჯანის ტერიტორიაზე არის მინგეჩაურის წყალსაცავი. Და ხარეები ერთმანეთს ემუქრებოდნენ, რომ მოხდებოდა ამ ობიექტების განადგურება. ეხა თქვენ წარმოგიდგენიათ შედეგები რა მძიმე იქნება, მათ შორის საქართველოსთვის და მთლიანად რეგიონისთვის, ხო? ან ერთი რო დაზიანდეს, ან მე ან წყალი წაგიღებს, ან კიდე რადიაცია განადგურებს, ხო? ამიტომ ჩვენ ძალიან სერიოზული პრობლემის წინაშე ვდგავართ, აი რეგიონალური კატასტროფის და არც ერთ შემთხვევაში ესე იგი ჩვენ არ გვაწყობს რომ მოხდეს შემდგომი ესკალაცია და ამ საბრძოლო არეალის გაფართოება, ხო? ამიტომ იყო რომ ინიციატივა პრეზიდენტმაც გამოთქვა, პრემიერმაც, რომ რაღაცა შუამავლობას კისრულობ საქართველო და ამ ომში, ესე იგი ამ უკვე სერიოზული მსხვერპლია, ხო, როგორც ერთი მხრიდან, ისევე ძალიან. ეხა რა შეეხება გავითვალისწინოთ ჩვენ სომხეთი რამდენია 2.5 მილიონი, ხო, ოფიციალურად. ასე რომ და აზერბაიჯანელი ახლა გუშინ ამბობს ალიევი 10 მილიონი. ესე იგი ეს შეფარდებაც სომხების სასარგებლოდ არ მეტყველებს გარდა იმისა რომ როგორც სოსომ აღნიშნა, ესე იგი ის რომ იმ პოლიტიკით რაც აწარმოა და ეს კიდე ერთი დასტურია იმისა რომ აი დემოკრატების მიერ წარმოებული პოლიტიკა უბედურების მომტანი აღმოჩნდა ძალიან ბევრი სახელმწიფოსთვის, ხო? ტრამპი აბსოლუტურად სწორად აღნიშნავს რომ ახლო აღმოსავლეთში აქ არის ტრილიონების შესახებ ლაპარაკი, რომ ტრილიონები იქნა დახარჯული, მაგრამ შედეგი აბსოლუტურად არაფრის მომცემი, ის კი არა უკუ შედეგი დადგა, ხო? მე ვთვლი, რომ ამ შემთხვევაში საღი აზრი იყო, რომ სომხეთი ყოფილიყო რუსეთის სტრატეგიული პარტნიორი და ყველამ ჩვენ კარგად ვიცით, რომ რუსეთი კარგა ხანი არის სომხეთის სახელმწიფოებრიობის გარანტი, ხო? და აი ამ შემთხვევაში თვითონ ჩაიგდეს ძალიან რთო, მაგრამ აი საინტერესოა აი რუსეთის ეს ძალიან მოზომილი პოზიცია, რომ იგი არ ჩქარობს და მე ვთვლი, რომ რუსეთი სათავისოდ გამოიყენებს ამას, ისევე როგორც ბელორუსის შემთხვევაში. ამიტომ ჩვენ პოლიტიკური შედეგი შეიძლება მივიღოთ სრულიად სხვაგვარი და მოხდეს ეს ყველაფერი რუსების სასარგებლოდ.
Man ძალიან კარგად გამოიყენოს, მიუხედავად იმისა, რომ აი ეს კონფლიქტები მის გარშემო არის და იმისთვის არის, რომ შეუქმნან რუსეთს ეს სარტყელი, რომელიც ჩვენ ვიცით, რომ არსებობს. Ამის გეგმა, რომ აი ეს შემდგომი შეიძლება იყოს, მაგალითად, შუა აზია, ხო? Მაგრამ აი ამ შემთხვევაში როგორ მოიქცევა რუსეთი? Თუ ის შეძლებს, რომ სათავისოდ გამოიყენოს ეს ყველაფერი, შეიძლება ჩვენ სახეზე გქონდეს რეინტეგრაციის, ესე იგი, ახლებური გეგმა. Პროექტი ამ ახლებური პროექტი და ეს უკვე იძულებითი, ესე იგი, გაერთიანება იყოს და აი ამ ვერსიაში საქართველოს როლი არის საინტერესო, ხო? Იმ პროცესების ფონზე, რომელიც დღეს მსოფლიოში მიმდინარეობს, ხო? Იგივე ტრამპის იზოლაციონისტური პოლიტიკა, იგივე ევროკავშირში მიმდინარე პროცესები, ხო? Იგივე, თქვათ, და არავისთვის არ არის დამალული, რომ თურქეთის ესეთი მოქმედებები, არა, ნერვებს უშლებს ძალიან ბევრ ქვეყანას. ის, ეს პროისლამისტური, ეს რაღაცა პროტურანული, პროტურანული, ხო, ესეთი გრანდიოზული გეგმა გაერთიანებისა ამ თურქულენოვანი მოსახლეობისა. Ამიტომ სულიად შემთხვევები, სულიად შესაძლებელია, რომ აი ამ თურქეთის, ესე იგი, პოზიციის და თურქეთის სახელმწიფოს ახლებურ არსებობასაც მოესწროთ ჩვენ, ხო? მით უმეტეს, რომ თვით ამერიკელებს ჰქონდათ ახლო აღმოსავლეთის ახლებური გეგმა, სადაც დარადაშლილი თურქეთი იყო წარმოდგენილი. და აი ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი ჩვენ ძალიან გვეხება. Იმიტომ რომ რეგიონშია, მაგრამ ეს რეგიონი ამ შემთხვევაში არის ის, რომელიც მსოფლიოში მიმდინარე პროცესებზე ძალიან სერიოზულ გავლენას იქონიებს, ხო? Და აი აქ არის უკვე ჩვენი ხელისუფლების, ესე იგი, როლი იმაში, თუ როგორ სწორად აღიქვამს აი აქ მიმდინარე პროცესებს და აი რა ნაბიჯებს გადადგავს სამომავლოდ, ხო? Აი ამ მხრივ არის ძალიან საინტერესო ჩვენი პოზიცია. Ძალიან საინტერესოა, მე ერთ რამეს ვიტყოდი კიდევ, ჩვენი ინდენჯერ, ესე იგი, წავიტეხეთ კინაღამ კისერი, პროსტორი ხატოვნად რო ვთქვა, რომ რაღაც გამოცდილება ნამდვილად დაგროვილია ახლა, ანუ გასაგებია, რომ ჩვენ რომ ჩავერთოთ ახლა დაუშვათ, აი რას თხოვენ ჩვენ, რომ მინიატურა გავავატაროთ სამხედრო ტვირთები დაუშვათ, იმიტომ რომ უჭირს სომხეთს, ხო? ასევე ეს ხო დაიწ გამოიწვევს დაპირისპირებას. რა თქმა უნდა, ჩვენი ეროვნული ინტერესებია და გარდა მაგისა, მაშინ ჩვენაც შეგვიძლია გავიხსენოთ, როდესაც ბაგრამიანის ბატალიონი იბრძოდა ჩვენ წინააღმდეგ. Არა, ფიზიკურად, აი როგორც არის, ძალიან მიკვირს მე თვითონ, აი ეს გასაგებია, ეს ახლა როდესაც ბიოლოგიური გადარჩენის ინსტინქტია საფრთხის ქვეშ, გასაგებია ყველა სხვა დანარჩენი ადამიანის, ასე ვთქვათ, სულიერება ქრება, ბომბები რო ისვრიან, მუზები დუმან ახლა, როცა აზარბაზნები ისვრიან, მაგრამ ხლა აბოლოო სიტუაცია მოდელირება გავაკეთოთ, აი ჩვენ გავუშვათ და დაუშვით ჩვენ ეს ასეთ შემთხვევაში, ხომ გასაგებია, რომ საქართველო გადაიქცევა პირდაპირ თურქეთის სამიზნედ. Და შეიძლება ჩვენ უფრო და იმ პირობებში, რომ ჩვენ უფრო ცუდი შედეგი მივიღოთ, ვიდრე თვითონ აზერბაიჯანმა და სომხეთმა. Არა და როცა ეს ჩიხი იქნებოდა, აი ხო გასაგები იყო უკვე აი ტოლუზის მოვლენების შედეგად, რომ ალიევი ჩავარდა ისეთ კომარეობაში, ჩააგდეს და არ შეიძლებოდა, რომ აი დაუშვათ იგივე იმ ხალხს, ვინც სომხეთში რაღაცას გეგმავს. Არ შეიძლებოდა, არ მიხვედრილიყვნენ, რომ ეს აუცილებლად გამოიწვევდა ასეთ რეაქციას, ხო? Არ შეიძლებოდა, რომ ალიევს გადაეღლაპა ახლა ის, რაც დაუშვათ მოხდა ამ ორი თვის წინ. შეუძლებელი იყო ეს. მაგრამ სოსო, მაინც ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ალიევს დამთავრებული აქვს მგიმო. ეს ძალიან მაშინდელი, სერიოზული უმაღლესი სასწავლებელია. სხვათა შორის ეს მის გუშინდელ რიტორიკაში სიგრძნობოდა, ძალიან არგუმენტირებული გამოსვლა ჰქონდა. მაშინ როდესაც ფაშინიანი ეს ჩვეულებრივი ჟურნალისტია და მას არა აქვს დიდი გამოცდილება
ესე იგი პოლიტიკაში არც ურთიერთობებისა, არც პოლიტიკაში მოღვაწეობისა, ხო? როგორც ჩვეულებრივი შედეგი სოროსის რევოლუციებისა, როდესაც ხელისუფლებაში მოდიან ადამიანები, რომლებიც არ წარმოადგენენ პროფესიონალებს და ვიღაცის დაკვეთებს ასო. აპარატთანაც საქმე არ აქვთ, არ იციან სახელმწიფო აპარატთან მუშაობა, რაც იწვევს შიდა და პირისპირ დასუსტებას ქვეყნის და შედეგად საგარეო საქმეების გაწევა. Да, იმ მოსალოდნელი შედეგების გათვლა, რომელიც შეიძლება ამ ყველაფერს მოხდეს, ხო? ხოთა შორის მინდა ერთ მას ხაზი გავუსვა. ნახეთ, აი როცა ახლა ეს უკავშირდება იმ პროცესს, რომელიც ახლა პროკურატურაში ცისლის სამართლის საქმეზე არის საუბარი, რომელიც აგზრა იმ დარიგამა. ახლა ნახეთ სიტუაცია. აი ჩვენ იმ პირველ პერიოდს ცოტა ნაკლებად გვაქვს შესწავლილი, რაში გამოიხატება. ნახეთ, იმ დროს მიხეილ საკაშუმა მთელი პრეროგატივა რეგიონალ ჰეგემონიის გადასცა ილხამ ალიევს. არ დაგაუძლეს მაშინ ესე ვთქვათ ვითარდებოდა ესეთი ინიციატივა ყალიბდებოდა, რომელიც ნაყოფელი იყო ახალი, მე ვიტყოდი, ეს რეგიონის სათხოვის მოდელი, იყო საუბარი სხვადასხვა ილხამ ალიევთან წამოყენა შეერთებული კავკასიური სტატების შესახებ, ხო? სადაც ესე იგი სომხეთი, უკვე აზერბაიჯანი, საქართველო და თურქეთი ქმნიან ერთიან კონფედერაციას. ანუ მოდელი იგივე იყო, როგორც ახლა ბელორუსია რუსეთის ამ ვარიანტი, ოღონ ცოტა ესეთი სპეციფიკური ნიუანსებით, ნაყოფელი იყო ერთიანი კონფედერაციული გაერთიანება. საკაშვილი ამაზე დათანხმდა, საკაშვილი ყველაფერს ამას აკეთებდა იმისათვის, რომ ეს აი მი კონფედერაცია მიიღწია ეს უმზე გეოპოლიტიკური ამოცანა და მისი გეოპოლიტიკური ამბიციები, ვთქვათ, მე ვთქვი, მიზანი. და შესაბამისად, ახლა ამ მიზნის შესრულებისათვის ახლა საკაშვილი უბრალოდ დაუშვა დიდი დავით გარაჯის თემა, რომელიც დაუშვა აზერბაიჯანს იყო მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აზერბაიჯანს თავისი კულტურული, ასე ვთქვათ, მემკვიდრეობის იმაზე არ გააჩნია იდენტიფიკაცია, არ გააჩნია ესეთი ღირებული, მე ვიტყოდი, ალბანური კულტურის ის რომ გააკეთოს აქვე მემკვიდრეობა, როგორც ახლა დაუშვა ჩვენ გვაქვს დაუშვა სიტყვა, ესე ვთქვათ, ყოველ მეორე მიწაზე ეს უკვე კულტურული რელიქტია, კულტუროლოგიური რელიქტია, ისტორიული რელიქტია და ანუ ჩვენ იმას უფრო მეტად წარმოვაჩენს, მე ვიტყვა იმაში და უბრალოდ საკაშუმა ერთ-ერთი ქართული ძველი ტრადიციული კულტუროლოგიური, მე ვიტყოდი, არქეტიპი, ასე ვქვა, დაუთმო აზერბაიჯანს. მე მიმიში და რაში გამოიხატება ეს? აი კიდევ ერთი დასტური მესა რომ საკაშუმა ეს ნამიჯი გადადგა და თვითონაც ესეთი მომენტი რომ საკაშუმა დაიწყო ასე ვქვა თავის გამართლება. უკვე ეს უკვე ნიშნავს იმას რომ მან ეს დანაშაული ჩაიდინა ეს ერთი. მეორე ეს ერთი, აი თუ გახსოვთ 2006-ს ეს პროცესი მიდიოდა 2007 წელს ილხამ ალიევმა სწორედ დავით გარეჯმიდმა ტერიტორიები გამოაცხადა ეროვნულ ისტორიულ ნაკრძალად და ალბანური კულტურის რელიქტი უწოდა. ნახეთ, აი პინდამი უკავშირდება ამ გარემოებასაც. ზუსტად ერთი ეცე რა. და საკაშუმა ეს ეგორად, აი როგორც სიტყვა ეს ვქვა თავის როზე სერგო ორჯონიკიძემ და სხვა დაუთმეს ასე ვქვა ტერიტორიები, მაგრამ მაშინ იყო ეს დიდი ინტერნაციონალური ასე ვქვა ვალდებულების ფორმატში, საკაშუმა უბრალოდ აი ამ უკვე დიდი ასე ვქვა მე ვიტყოდი როკოლალური პროექტის რეალიზაციის ანაცვლოდ დაუთმო აღნიშნული ტერიტორიის ნაწილი, თუ ტერიტორია უბრალოდ აზერბაიჯანს. იმისათვის რომ აი ამ როგორც მითვის, როგორც ის თვლი და დიდი ასე ვქვა ამბიციურ გეგმას ასე ვქვა მიიღწია. მიხვდით რა საუბარი? აი ეს არის უმეტი რა. უბრალოდ მეორეს უყურებ მანდ. მანდ რა ხდება, რა პროცესი მოხდა? როდესაც მიდიოდა ბაქო ჯეიხანის ამ პროექტზე. დიო. საქართველოს ხდებოდა კორიდორი, ესე ვთქვა, სამხრეთული კორიდორი. მოიხსენებათ რომ აი ვარდების რევოლუცია მოხდა როდის 2003 წელს უკვე დათავდა ეს პროექტი და 2004 წელს უკვე დასაწყისში 2004 წლის აი ეს პირველი ესე ვინტილი გადაატრიალეს თუ გახსოვთ პრეზიდენტმა და ალიევმა ხო და თურქეთის პრეზიდენტიც იყო იქ ჩამოსული პრემიერ-მინისტრი ახლა რა მოხდა როდესაც ეს დიდი პროექტი ხორციელდებოდა, იყო მოლაპარაკებები ხო ბუნებრივია ინტერესების შესახებ. ესე იგი, საქართველო ითხოვდა, აი სატრანზიტო ფასი საკმაოდ დაბალი იყო, სამაგიეროდ აქ უნდა აშენებულიყო სუფსაში ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა უზარმაზარი. ძალიან დიდი ინვესტიცია ხორციელდებოდა, ძალიან ბევრი ხალხი დასაქმდებოდა, გამოიყო ტერიტორია. ეს ტერიტორია არის სუფსიდან, აი სუფსარო მთავრდება და ორად იყოფა. ბათუმისკენ და პოტისკენ გზები, აი იქ. იქ უნდა გაკეთებულიყო ეს ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა. ამის გარდა ყულევის ტერმინალი და ტერმინალი ასევე კასპიის ზღვის სანაპიროზე. აი ეს საქართველოს უნდა ქონოდა, ასე ვთქვათ. თავისი წილი აფშერონის ტერმინალებში. დიახ, თავისი წილი აფშერონის ტერმინალებში.
ეს და გარდა იმისა იდგა საკითხი სულ გამდავით გარეჯის. ყველაფერი ეს ესე იგი, კაი, აღარც ნავთუ ქარხანა გადამამუშავებელი გაკეთდა, გაკეთდეს აზერბაიჯანში. საქართველოში ყველა ნავთუ გადამამუშავებელი ქარხანა მაშინ დაიბლოკა მთლიანად, ანუ აიგრძალა. Aigrzala, ასევე ახალი ქარხნების პროექტებიც იყო, ესეც აი, ანუ საქართველოს აეგრძალა ნავთობის გადამუშავება, მოდპირდაპირ თქვათ. Ამის გარდა, ესე იგი, ყულევის ნავთობს ყულევის ტერმინალი დაეთმო, მოგეხსენ, სოკარს, სოკარსვე დაეთმო, ის, ქვია, ის ტერმინალი, რომელიც უნდა გამოყოფილიყო კასპიისყის სანაპიროს. Აი, ეს მოხდა და ამის გარდა დავით გარეჯზე გამოვიდა მაშინ თუ გვახსოვს ministris muadgile Kalbatoni Kalandadze da gamoatskhada ro isa chveno Azerbaijanis territoriaze ao akhlao magramo nu shegvizlia visargeblot rogors kultur nu gadavideto ikao mere ruo gamovida da gamoatskhada kulturis ministri iqo ro vitsit ra akhla chven eseti ram qoligan khdelao turketchio kho tauqlarjetio chveni iqo magram dreso turketiao da chveni kulturul memkvidreoba ik darchao tu gakhsot ki kho da ai es ese igi da mere kreboda permanentulat kreboda rukebi permanentulat kreboda dokumentebi permanentulat ese igi miwdiodit im shedegisken rom aliyevma gamoatskhada nu azerbaijanis kharem gamoatskhada es tavis albanuri kulturul memkvidreobis zegla da ase shemdeg ხო, ახლა ესეთი რაღაცები ხდება ყოველთვის. ერთი კლანის მიერ, ან ხელისუფალის მიერ, მოდი ხელისუფლების მიერ, საკუთარი ქვეყნის ინტერესების ხარჯზე, საკუთარი სარგებლის მიღების მიზნით. Ან საკუთარი რეჟიმის გახანგრძლივების მიზნით. Ელექტრონიკაში, არჩევნებში მონაწილეობის მიზნითა და კიდე ფინანსური სარგებლის. მარტო ხელისუფლების დონეზე არ არის, სხვათაშორის სხვა დონეებზეც არის, იგივე მეცნიერულ დონეზე. იმიტომ რომ ხა მე გაცნობილი ვარ ერთ-ერთი ესე იგი დაწესებულების პროფესორიც ვარ მე აზერბაიჯანულის და ჩემთვის კარგად არის ცნობილი. როდესაც ისინი მიზანმიმართულად მუშაობენ, არის შემთხვევები, როდესაც ჩვენი მეცნიერები ხელს აწერენ, ესე იგი, იმ ინფორმაციას, რომელიც ჩვენ სასარგებლოდ კი არა, იმათ სასარგებლოდ და მე შემიძლია მოგეყვანოთ. ცოტა ხარმე და დღეს დავასახელო მეცნიერის გვარი და ამიტომ ჩვენ აი რაღაცნაირად არის პასიურ მდგომარეობაში ვართ და იმიტომ არის შედეგად ვიღებთ რომ ჩვენი ტერიტორიები ვიკარგება ხო ჩვენი ინტერესები არ ხორციელდება და ასე შემდეგ რა აი ეს არის გასათვალისწინებელი რომ მოხდეს აი ამ რაღაცა აზრის იდეოლოგიის თქვათ მოქმედების მობილიზება რომ ვიმოქმედოთ ჩვენ სასარგებლოდ და არა მიუყროთ ორი იგივე ჩვენი მეზობლების რაღაც განცხადებებს და იმ ქმედებებს რომლითაც ჩვენ ნამდვილად წაგებულები ვრჩებით. აი ამის გარდა აუცილებელია რომ გამკაცდეს სანქციები ის ამას მე ვერ მუხლირულა და უშოთ ამის ტერიტორიული ხელყოფის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფა ან ხელყოფისათვის 308-მდე უკაცრავად იყო 317 მუხლი. კი ბატონო. სამშობლოს ღალატის მუხლი, რომელიც ბოკერიამ 2017 წელს ამოიღო და გაუქმა. იმიტომ რომ შორშტრეტელია. ბოკერია ისე გამოამჟღავნა რა შორშტრეტელობა და იცოდა რა რომ ეს მათი მოქმედება იყო სამშობლოს ღალატი, ხო? ამოიღო და მე ეგ დემაგოგობდა ის ფათაშორის რომ ვითომ ეს დემაგოგია ეხერხებათ. აი ეს ახლა ერთი რამეც თქვათ ახლა რა, ვიცი რომ გვისმენენ ნაციონალურ მოძრაობის ასე თქვათ მომხრე. ფაქტი ხომ არსებობს იმისა რომ როდესაც ნაციონალურ ხელისუფლება მოვიდა ხელი ხელისუფლება დაიპყრეს ასე თქვათ ჩვენ ვაკონტროლებდით ნახევარ აფხაზეთს თითქმის, ხო? მთიანი აფხაზეთი რაც იყო და ოსეთის პრობლემა მოგვარებული იყო თითქმის პრობლემა აბსოლუტურად მოგვარებული იყო ჭირდებოდა გარკვეული სიმშვიდე მხოლოდ სიმშვიდე და დრო ასე ვთქვათ მიზანმიმართულად აურიეს კი ბატონო დრო მუშაობდა ჩვენზე ნამდვილად და ოსებზეც იმიტომ რომ ახლა ოსები ჩვენი თანა ისინი არიან მოძმეები არიან და ნამდვილად ამდენი შერეული ოჯახი რა
უკვე გზაც გახსნელი იყო. გზაც გახსნელი იყო ერთის ბაზრო, ანუ ხო ჩვენზე ჩვენ ჩვენი ტერიტორიული მთლიანობაზე მუშაობდა, ანუ ოცი და ქართული ხალხის კეთილდღეობაზე მუშაობდა დრო, ეს კონფლიქტი იწურებოდა, აღარ ჰქონდა მას ენერგია, ეს დავიწყებას მიეცა ბევრი წენა. Ძალიან კარგი სიტუაცია იყო, ამაში მე პირადად უამრავი ადამიანს შენახვედრი ვარ, უამრავი მეგობრები მყავდა, ოსებიც ბევრი და ასე შემდეგ, ანუ იწურებოდა ეს კონფლიქტი, გარკვეული ზომების მიღება იყო საჭირო, ხო? შედეგ რა გვაქვს ცნობილი პოლიტიკის შედეგად? გავიხსენოთ ტელეკომპანია ალანია. Mere ro gairqa turme. Ano es qualaferi mizan mimartuva. Demoda ro es konfliktebi khelmeoret gaguvebuli. Khelmeoret gaguve pirveli vetges daiqis amis gaketeba. Rogorts ki movine khelis. Da Ergnetis bazrobis daket. Ki batono da Okruvashvilis snobili isini gamoxtomebi da samzokhorot politikashi. Anu samshoblo zghalatis ral mukhlits amoires. Da isits ara gok yuridiuli mekhanizmi ara gok imisa rom daushot pasukhi movtkhovt. Da ras shedegi shedeg shevkhedot anu David Garage-ის პრობლემა, რომელიც გადაწყვეტილი იყო ასევე, David Garage-ის პრობლემას ხელახლა კი არა, ნუ გაგვივარეს ეს სიტუაცია. ტერიტორიები, ახლა გავიხედოთ, რუსეთმა აღიარა და ესე იგი ფაქტობრივად კოდორის ხეობა. კოდორის ხეობა, ანუ მიზანმიმართულად გადარქმეული ზემო აფხაზეთად, რომ ლეგიტიმურად გადაეცათ, ხო, ჩაეთვალათ. ისტორიას არ ახსოვს, რომ კოდორის ხეობა ჩვენი არ ყოფილიყო. ანა გაცნის ხეობა. ქსნის ხეობა რა ახსოვს ისტორიას და ეს საერთოდ. მაგრამ აი ეს მუხლი ღალატის შესახებ. მიზან მიმართულად იქნა ამოღებული, რომ პირველი მაგათ წინააღმდეგ არ ყოფილიყო. მე გამოვდივართ, გამოვიდეთ ინიცე, ეს ამუხლი უნდა აღდგეს ხელახლა. ეს კაი აზრია სხვა თემა. უნდა აღდგეს, აუცილებლად უნდა აღდგეს, სანქციები უნდა გულისხმობდეს ამაზე, ეს სამუდამო პატიმრობა უნდა იყოს. ქონების კონფისკაცია უნდა იყოს. საერთოდ პასუხი უნდა მოეთ. პასუხი უნდა და კარგად უნდა იყოს დეფინირებული რა არის სამშობლოს ღალატი. აი ეს რო არა გვაქვს ჩვენ, მაშინ რაღაც პირველ რიგში 2008 წლის ომის შედეგები ფეგენი მოხდებიან, და იმით. რა თქმა უნდა, 2008 წლის ომი რო არ არის, არავინ არ დაჟილა იმის გამო, რაც ეს კატასტროფა რაც ჩვენ დაგვიმართათ, აგერ ცივილიზებულ ქვეყანაში ეგეთი რამე არ ხდება. შეუძლებელია ეს მომხდარი. მე გაგახსენებთ, რომ როდესაც ფოლკლენდის ომი იყო, ინგლისმა ესე იგი წინვალე გამარჯვება მოიპოვა, ხო, არგენტინასთან, მაგრამ სასამართლო პროცესი მიდიოდა იმაზე, რომ არ უნდა ყოფილიყო ამდენი დანაკარგი ცოცხალი ძალის და ტექნიკის და გამოძიება მიმდინარეობდა იმის თუ რატომ მოხდა აი გათვლილზე უფრო მეტი დანაკარგების. კი ბატონო, იგივე ხდება ისრაელში და ახლა მარტო ის რო ავიღო ჩვენ არგენტინის ხარეს რა მოხდა, ეს გალტიერი საერთოდ ამოშალეს არგენტინის პრეზიდენტების სიიდან. ეს ზოგიერთებს მინდა გაიგო. საერთოდ ამოშალეს არგენტინის პრეზიდენტების სიიდან და პატიმრეს. ისიც და მისთვის და მას საშინელი შედეგი გამოიღო არგენტინისთვის და ახლა გალტიერის ის რო ავიღო ჩვენ დავუშვათ მოქმედებები. Da, da, ușor. Ჩვენი ხელისუფლების მაშინდელი მოქმედებები, ნუ ეს როგორც ადა დედამიწა, ისე ჩვენთან რო ესე ყოფილიყო საქმე, გალტიერის ალბათ აქ ჩვენი ფსიქოლოგიიდან გამომდინარე ძეგლებს დაუდგავდნენ. იმიტომ რომ იქ ხვის ტერიტორიაზე შევიდა, ხო, ეს ფოლკლენდის. Არა, იქ თვითონ სამხედრო პოლიტიკური სიტუაცია იქ გაცილებით მომგებიანი იყო არგენტინის 10000 კილომეტრია ინგლისიდან. Ეს ისე. Да, ფიქრეს, რომ მიუყროებდნენ და სამხედრო თვალსაზრისით არგენტინა გაცილებით ძლიერი იყო სახელმწიფო, შედარება რო აიღოთ არგენტინა იმ ადგილას დაუშვათ ინგლისთან მიმართებაში და საქართველოს და რუსეთი, ნუ ახლა ეს სამხედრო შანსების მის გათვლის თვალსაზრისით, ხო, მის რეალისტური გათვლები იყო და აქ იყო შიზოფრენიული გათვლები, თუ ასეთი გათვლები ქონდა პირდაპირ ჩაბარება, სრული შიზოფრენია, სრული სიგიჟე და ღალატი იყო, ხო? Რომ დაუშვათ შეიძლება საქართველოს დაუშვათ წინააღმდეგობა გაუწიოს სამხედრო მონსტრს, როგორც არის რუსეთი, ატომური ზესახელმწიფო, ხომ? და შეაწყდა ეს ჩვენი მოსახლეობა ამას და დაუკარგეთ ტერიტორიები. რაღაც უაზრობები ამ პოლიტიკაში. Და ასე მთავრდება ყოველთვის. აქედან გამომდინარე, ეს აუცილებლად ჩვენი ახლა დღევანდელი გადაცემა უნდა დავამთავროთ ამ ინიციატივით, მე მგონი რომ ეს ჩვენ თუ არა გვაქვს კაცო სახელმწიფო ღალატის შესახებ, მუხლი არც სახელმწიფო არა ვართ. ასე არ არის ის. და ბოგერიაში ყოველს დავდივართ კვლავ, ესე გამოდის. ესე
Am arsut și să se amonu notaze, minda da, am tauro, ce nu-i gada ce ma, am avut rus, asta e minda ma uco, do ce nu-i gada na mukala ke epsu, ca i toale si nu, am dugomar eu bași, ce nu-i gada na, sa cartulul, da ușot, agat snaidat, ce nu-i gada na, unda gama uido, și dobis, mat, și am avut. Mătfa da e faros, da e somiru gagzel des, i sev sa cartulul i kneba, im devni lebis, da uși unda și evi parot, atkma unda, ce un devni lebi, da colea nari cu mai darului, da hmareba unda gauțiot, am drumare uba și cea ordinil, șens bezobleps. E catastrofa, ați câteva, mătfa nu cănastrom, a e sudi scenarii, am uitat de se, mitorom, nu, didesim scoepli, au ucoiari, s-ar mui, atasem zemidis ucoi. Ata se vzemidi slaparaki. Ahalgazda Adamianevi, Rupebien, Urivem Hridan. Tragedia, udidesi tragedia. Martlazda, visat Zuharia, ideea este tragedia. Zogierti se comentează cu Tuloprom, Ashem Zaravia, pilda pilda. Ta, Olam Tarmo, Idginus, da, ima tra și ce vide se hrana. Ați câteva sa și în leva, si zulul. Da, Ahalgazda Adamianevi, Kalebi, Baușebi. Da, iseti, si zulul este muhtiar, Ertmanet, Arin, Arda Indobin, Arts Kars, Arts Baușa. Arin, Arts Etim Hare, Arla Parakop, Somișet, Sveta. Arts Etim Hare, da, sa și în leva, si zulul, da, Mertma Knasrom, Aira, Vacnete, si zulul, Coțoni, Chakrois. Da, ce e cu la fel, un agavă, că tot am isatuis. Da, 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 am uitat un gaitual este nu, ceva s-a mâhmat, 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 s-a Sadaca, matla, catau hede bulie absolut urote, se ghida, a propaganda, gebel se zmina haus. Magrama, e propaganda, talian zimi, e mitur, hoela perși, da, ina, hoț, cu sida nașa ulida, sutuitoni cu martele, bi, zuba. Nu, nu, mi martulat, că e te bazat, cu eru na hoț, ram de ni adamiani ucurăm. Cum am vrea, adamiani ucurăm, se mitur, zugadat, adamiani suhuart, Tuiton, om, tuiton, e martle, vedea, scoi, e un truan, e vedea, ahla, am adamiani, sa se te tabal, se tuat, tabali donis, cantro baze, tabali donis, motronile baze, rua, agep, gadase, mas. Centralul televiziei și bune vreo, am dat ghicuri de strom, dar ușor, merez, talent pe adamian, se te cantro baze. Ai fost filmis, pavilion și are, gadase, mas. Șahnazarovi, directoria, regizoria, politicosi, arare. Ise, eftir amețunda cu atrom, didi roli itamașam, si zulul iscavului bași, dați treiale, fai am propagandistul lui Mankaneb, ma, udi desi roli itamașa, strulia tu pasul hizbivlum, da, matlat, cam ce am bogdren, se eu mi dam ca ce s-ar face, am utrincali, ho. Mai ales humorabai cu da, echipa este gauzăută. Atunci,